ყველა მანიპულატორი ნარცისი არაა, მაგრამ ყველა ნარცისი არის მანიპულატორი. Და რას აკეთებს ასეთი პარტნიორი ურთიერთობისას? Ну, ბევრ ამას აკეთებს, მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო ამბავი, რაც ნარცისის ასე ვთქვათ, ძალაუფლების, თქვენზე ძალაუფლების გავრცელების ნაწილში შეიძლება აღნიშნოთ, არის ის, რომ ნარცისი манипуლირებს სექსუალური ურთიერთობით. Ერთი ეს არის, რომ მას აქვს ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის სადავეები ხელში, საიმისოთ, რომ მუდმივ პარტნიორთან უარი თქვას სექსუალურ კავშირზე და ამითი ყავდეს რაღაცნაირად საბელზე მობმული თითქოს ურთიერთობაში მყოფი ადამიანი. Da, მეორე ეს არის პირიქით აქტიური სექსუალური ურთიერთობა კონდეს, ასე ვთქვათ, ბონუსად დატოვებული ურთიერთობაში, ოღონდ რა ლოგიკით და რა კუთხით ნახეთ, როდესაც ის პარტნიორზე მოახდენს, ასე ვთქვათ, შეტევას ემოციური თვალსაზრისით და განადგურებს მის თვითშეფასებას, მის ვთქვათ, რაღაც შინაგან სამყაროს. Ამის შემდეგ ის იწყებს ასე ვთქვათ, თავისი ამ სექსუალურობის გამოყენებას როგორც ინსტრუმენტად, საიმისოთ, რომ პარტნიორში, ასე ვთქვათ, პარტნიორს შესთავაზოს ასეთი კოქტეილი, ძალადობისა და ტკბობის კოქტეილს ეძახიან ხოლმე, რაც გულისხმობს იმას, რომ მუდმივად ემოციურად დაკავშირებული და დამოკიდებული უნდა გახადო პარტნიორი იმაზე, რომ ჯერ შეიძლება ის დაამცირო და შემდეგ მოიფერო. ეს არის ძალიან საშიში, ძალიან საშიში ფორმა ურთიერთობის, როდესაც შენ ხდები დამოკიდებული შენს ნარცის პარტნიორზე იმგვარად, რომ იცი ამ რთულ კომუნიკაციას და საშინელ რამდენიმე, ვთქვათ, წუთს ან საათს, რომელსაც ის თქვენ გაჩუქებთ, მოყვება მე ერთგვარი ჯილდო და ეს ჯილდო არის ხოლმე დაკავშირებული ჩვენს ფუნდამენტურ ინსტინქტთან, სექსთან. შესაბამისად, ეს არის ხოლმე ძალიან ისეთი ერაგული, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფორმა იმისთვის, რომ პარტნიორი ყავდეს გალიაში მუდმივად გამომწყდეული. ამიტომ ვისაც მსგავსი ურთიერთობა გაქვს და ვინც მსგავს კომუნიკაციაში ხართ პარტნიორთან, უნდა იფიქროთ, რომ თქვენ შეიძლება გარკვეულწილად დამოკიდებულიც კი გახდეთ ასეთ კომუნიკაციაზე, როდესაც ჯერ არის მათრახი და მერე არის თაფლაკვერი. ეს არის ფორმა, გარკვეულ ტიპის ფორმა, ეს დამოკიდებულებისა, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არაფრით ნაკლები არ არის ნარკოდამოკიდებულებას. ამიტომ თუ თქვა თქვენ ხედავთ, რომ შეიძლება პარტნიორმა შექსვათ ასეთ დამოკიდებულებაზე, ყუპი ფეხი და გაიქეცით ურთიერთობიდან.